თარგმანება იმათეს სახარებისა ითავინ. სიტყვა ესე, ხოლო იესო მოუწოდა მოწაფეთა თვისთა და ხრქვა, მეწყალისერი ესე, რამე თუ აწესე რა 3 დღე არსს და მელიან მე და არა იაკოს, რაიმცა ჭამეს, და განტევება იმათი узმათაი არა მინებს, ნუ უკვე დაცვენ გზასაზე და 15, 32. და პირველი რა იგი სასწაული ქმნა 5 მათ პორტაი, ეგრეთვე პირველ მისა უძლურებანი იგიერისანი განკურნა, ვითარცა ესეაც საქმნა, რაჟამს განკურნა ბრმანი და ყრუნი და მკელობელნი და ღრეკილნი, მაშინღა საქმე ესეაც აღმოკითხული აღასრულა. გარნა მაშინ მოწაფეთა ხრქვეს, განუტევე ერი ესე, რაითა წარვიდენ და იყიდონ თავისათვის ისა საზრდელი, მათე 14, 15, ხოლოაც თავადი უფალი მოუწოდს აღსრულებად საქმისა ამის. რამე თუ ერნი იგი კურნებად უძლურებათა მათთა მოსრულიყვნეს და ვერ იკადრებდეს თქვათ პურისა, ხოლო სახიერმან მან და მოწყალემან მეუფემან არა უბულებელს ყნა, არამედ იღუაწნა იგინი წყალობით და ხრქვა მოწაფეთა, მეწყალისერი ესე, რამე თუ აწესე რა 3 დღე არსს, და მელიან მე და არა იაკოს, რაიმცა ჭამეს, და განტევება იმათი узმათაი არა მინებს, ნუ უკვე დაცვენ გზასაზე და ამისთვის არა პირველ 300 დღესა არცა მეორე საქმნა სასწაული ესე, არამედ ოდეს სრულიად მოაკლდა საზრდელი, რაითა მათ საუმეტესითა სიხარულითა შეიწყნარონ და ვერ ვინ თქვას, თუ იყო პური ერთ 300 შორის. რამე თუ უმრავლესნი შორიელნიცა იყვნენ, ამისთვის თქვა, ნუ უკვე დაცვენ გზასაზე და ხოლო რა ისათვის მოუწოდა მოწაფეთა და მიუთხრა საქმე ესე. რაითა მოახსენოს მათზე მოქმნილი იგი სასწაული და ხრქვან მას, ვითარმედ, უფალო უკვე თუ არა გნებავს узმათა განტევება იმათი, ბრძანე კვალად განმრავლება იპურთა ამათ და განაძღენ იგინი. გარნა მათ არცა ესრეთ გულისხმაყვეს მიზეზი კითხვისა იმის, რაითამცა აჩვენეს სარწმუნოება იჯეროანი და მხურვალე. ამისთვისცა უკუანა ისკნელა ყვედრა მათ უფალმან და ხრქვა, რა ისას რახავთ გულთა თქვენთა, მცირედ მორწმუნენო, რამე თუ პური არა გაქურს, მათე 16 რო, ხოლო მარკოზ უმეტესაც აყვედრებასა წარმოითქვის. რამე თუ მრავალი ქმნა პირველ 300 პურთა განყოფასა და უიწყებელობისათვის მათისა, ხელითა მათითა განუყო ერსა პური იგი და მათვე ტვირთვად უბრძანა გოდორნი იგი ნეშტისანი, გარნა მას ყოველსაზე და ჯერეთ არა აქუნდა სრულებაი. ამისთვისცა იტყვის მახარებელი. წახარებაი, ხრქვეს მას მოწაფეთა მათ, ვინაი არს ჩვენ და უდაბნოსა ზედა პური ესოდენი, ვითარმცა განძღაერი ესე. ხრქვა მათ იესო, რაოდენი პური გაქურს აქა? ხოლო მათ ხრქვეს მას, 7 პური და მცირედ თევზი. და უბრძანა ერთ 300 და სხდომაი ქვეყანასა ზედა. და მოიღო 7 იგი პური და თევზნი, მადლობდა, განტეხა და მისცემდა მოწაფეთა და მოწაფენი მისცემდეს ერთ 300. ჭამეს ყოველთა და განძღეს და აღიღეს ნეშტი იგი ნამუსრევი 7 პურიდის სავსე. ხოლო რომელთა ჭამეს იყვნენ 4000 მამანი, ხოლო თვინიერ ყრმებისა და დედებისა 15, 33, 38. თარგმანი, იგინი უძლურითა გონებითა წესისაებრ კაცობრივისა ესრეთ იტყოდეს, ხოლო სასწაული იგი სიტყვათა მათგან უეჩველი ქმნებოდა. რაითა ვერ ვინ თქვას ვითარცა ზემოვიტყოდე, ვითარმედ დაბათაგან მახლობელთა მოიხუნეს პურნი იგი, ამისთვის უდაბნობასა მის ადგილისას ახსენებენ. რამე თუ ორნივე ესე სასწაულნი ამის პირისათვის უდაბნოთა ზედა იქმნეს. ხოლო იხილნა რაი უფალმან, ვითარმედ ვერ გულისხმის ყოფით მიუგეს, არამედ ვითარცა შეუძლებელი რაიმე წინა უყოს უდაბნოებაი ადგილისა იმის და ერისა სიმრავლე და პურთა მათ სიმცირე, ვითარცა პირველ, გარნა მაშინ სამართლად უცხო უჩნდა 5 პურითა გამოზრდა იმათი,
რამე თუ არ გაეხილვა ესე ვით არის სასწაული, ხოლოაც ჯერ იყო ხსენებად მის საკვირველებისა მოსვლა და არა ესრეთ განკვირვებით თქუმად, თუ ვინაი არს ჩვენდა ესოდენი პური ვით არმცა განძღაერი ესე, გარნა იხილნა რაი უფალმან, ვით არმედ ვერ აღიხსენეს პირველქმნული. იგი სასწაული აღასრულა მეორეცა ესე მსგავსი პირველისაი და უბრძანა ერთსა მას დასხდომა იქ ქვეყანასა ზედა და ყოველივე აღასრულა მსგავსად პირველისა მის სასწაულისა. ხოლო თქვენ ვით არცა ესე იხილეთ, ვით არმედ ვერღა მიწევნულიყვნა სრულსა მას გულისხმის ყოფასა, ეგრეთვე იხილეთ ჭეშმარიტებისა მათისა სიმაღლე და ბრწყინვალებაი, ვით არ იგინივე იყვნეს ამის ყოვლისა აღმწერელ და რომელი რაიმე არ საბრალობელ მათთა, არა დაჰფარვენ, ვით არცა ესეაც წინამდებარე სიტყვაი. რამე თუ არა მცირედ საბრალობელიყო მათთვის, რომელ ახლად ქმნილი იგი სასწაული ესრეთ დაივიწყეს და კვალად ესეცა განიცადეთ, ვით არ ყოვლადვე ნაკრულევანად აქ უნდა სახმარი ჭამადისაი და იწროებით, რამე თუ შეურაცხეყო სრულიად ხორციელი შვებაი. ხოლო უფალმან მცირედითა მითცა პურითა განაძღვერი იგი, ვით არცა პირველ. გარნა ესე ხოლო იქმნა განყოფილებაი, რომელ მუნა 12 გოდორი აღიღეს სავსე ნეშტითა მით ნამუსრევითა და აქა 7 ფურიდი. ვით არ უკვე ერი იგი მაშინ უმეტეს იყო და ნეშტი ესეაც უმცირეს იქმნა. ამისთვის რაითა არასწორებამან მან რიცხვისამან და სრულიად განუყოფელობამან სასწაულთამან დავიწყება იყოს საქმისა იმის. ამისთვის მაშინ 12 გოდორი აღიღეს რიცხვისაებ 12-თა მოციქულთაისა და აქა 7 ფურიდი რიცხვისაებ 7-თა მატპურთაისა. რამე თუ თითოეული პური კმა იყო უმეტეს 531 კაცისასა, თვინიერ დედებისა და ყრმებისა და აღივსო ნეშტითას ფურიდი ერთი ვიდრეღა 7-თა მატპურთა ნამუსრევი 7-ვე ფურიდი იყო. რაითა გამოაჩინოს მიუთხრობელი იგი ძალიმისი და სიადვილე ხელმწიფებისა იმის, ვით არმედ ხელეწიფების მას ესრეთ და ეგრეთ აღსრულებად სასწაულთა მათ. ამისთვის საფრიადითა წესიერებითა მაშინ აღივსო 12 გოდორი, არცა დააკლდა, არცა შეემატა და აქა კვალად 7 ფურიდი დაუკლებელად და შეუმატებელად. და ნუ უკვე სფურიდნიცა იგი მათ გოდორთასა უფრო ისიყვნეს, რამე თუ ესეცა ეგების ყოფად და ყოვლისაგან ღმრთებისა და მეუფებისა მისისა ძალი ბრწყინავს. ხოლო მაშინცა დააცცა, ვით არცა აღასრულა სასწაული იგი მეხსეულად განეშორა ერთსა მას, ვინაიდან სხვისა არცა ერთისა სასწაულისათვის ესრეთ გულს მოდგინედ მისდევდეს მას, ვით არცა სასწაულისა ამისთვის პურთაისა და არა ხოლო მისდევდეს. არამედ წარყვანებაცა ენება, რაითანცა ყვეს იგი მეფე, ვით არცა იოანე იტყვის. ამისთვის განეშორა მათ, რაითა არავინ შევიდეს იჩუად, თუ ერისა განდგომილებას აიქმს. და არცა თუ ხმელით წარვიდა არამედ ნავითა, რაითა დაეყენენ იგინი შედგომად მისა, ვით არცა ესერა მახარებელი იტყვის. წახარებაი და განუტევა ერი იგი და ავიდა იესუნავსა და მოვიდა საზღვართა მაგდალაისათა. და მოუხდეს მას ფარისეველნი და სადუკეველნი, გამოსცდიდეს მას, რაითა სასწაული ზეცით უჩვენოს მათ. ხოლო თავად მან მიუგო და hrქვა მათ, შეერა იმწუხდეს, თქვით, უდრო იყოს, რამე თუ ციცცაი და განთიაც თქვით, ზამთარი იყოს, რამე თუ ქსინავს მწუხარეთ ცაი. ორგულნო, პირის სამეცისაი იცით ცნობად, ხოლო სასწაულნი ჟამთანი ვერ ძალგიც გულისხმის ყოფად. ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულსა ეძიებს და სასწაული არა ეცეს მას, გარნა სასწაული იონა წინაის წარმეტყველისაი. და დაუტევნა იგინი და წარვიდა 15, 39, 16. თარგმანი, ხოლო მარკოზ ესრეთ იტყვის ვით არმედ, მოუხდეს რაიდა გამოეძიებდეს ფარისეველნი იგი და სასწაულსა ეძიებდეს, სულ თითქუნა სულითა თვისითა და თქვა, რაი არს ნათესავი ესე, რამე თუ ეძიებს სასწაულსა,
მარკო 0:12 Რაღაცა თუ საქმე მათი ფრიადის არის სხვისა ღირს იყო, რამე თუ გამოუცდელსა მას გამოსცდიდეს, გარნა სახიერი იგი და კაცთმოყვარე არა განრისხნებოდა, არამედ წყალობდა წარწმედილებასა მას მათსა, რომელიც რეთ უკურნებელი ყოსენი მათი. რამე თუ ესოდენთა ძლიერებათა შემდგომად გამოვესცდიდეს მას და არა თუ სარწმუნოებისათვის ეძიებდეს სასწაულსა, არამედ რაითა პოონ მიზეზი ბრალისა იმის ზედა. ხოლო უკვე თუმცა სარწმუნოებით მოსრულიყვნეს უჩვენ ამცა გარნა ვინაით განიცოდა, ვითარმე ზაკუა იყო გულსა მათსა, ამისთვის ორგულად სახელსვა მათ სხვასა ადგილსა, რამე თუ სხვასა იტყოდეს და სხვა იყო გულსა მათსა. ხოლო ვითარ სამე სასწაულსა ეძიებდეს ზეცით დაყენებასა მზისასა, ანუ შეცვალებასა მთვარისასა, ანუ ელვათა და მეხისტეხათა მოყვანება და სხვასა ესე ვითარსა. და თავად მან მიუგო, პირის სამეცისა იცით ცნობად, ხოლო სასწაულნი ჟამთანი ვერ ძალგიც გულისხმის ყოფად. იხილია სიტკბოებაი ესე მოწყალისა მის და სახიერისაი. ვითარცა ზემოხრქვა ვითარმეთ, სასწაული არა გეცეს თქვენ, არა ესრეთ ყოაქა, არამედ მიზეზიცა მიუთხრა, თუ რაისათვის არა უჩვენებს სასწაულსა. ხოლო ძალი სიტყვისა მის რომელ მიუგო ესე არს, ეტყვის მათ ვითარმეთ, არა უწყითა ვითარცა იგი პირსაცისასა სხვაი სახე ჩანს ჟამსა ზამთრისასა და სხვაი ჟამსა ყუდროებისა და ჰაერკეთილობისასა. და იხილიან რაი კაცთა მგსინვარებაი ზამთრისაი და მჩუნვარებაი ჰაერისაი, არა ეძიებდიან ზაფხულსა, არცა მყუდროებასა და ჰაერკეთილობასა შინა ზაფხულისასა ეძიებდიან ზამთარსა, არამედ იციან, ვითარმეთ თითოეულისა ამათგანისა ჟამი და საქმე განწესებულ არს. ეგრეთვე საქმეთა ამათ ჩემთაი ჯერ არს გულისხმის ყოფად, რამე თუ სხვაი არს ჟამი ესე აწინდელისა ამის მოსვლისა ჩემისაი და სხვაი არს მეორისა მის მოსვლისაი. აც ამათ სასწაულთა ჯერ არს ქმნად ქვეყანასა ზედა, ხოლო სასწაულნი მზისა და მთვარისა და ვარსკვლავთანი და სხვანი იგი საკვირველნი და ნიშნიცათა შინა გამოჩინებადნი მის ჟამისათვის დამარხულ არიან. აც ვითარცა მკურნალი სახიერი მოვედ, მაშინ ვითარცა მსაჯული ცხოველთა და მკვდართა იმოსვლად ვარ, აც მოძიებად მოვედ შეცდომილთა, მაშინ განკითხვად მომავალ ვარ, აც მიფარულად მოვედ, მაშინ დიდითა განცხადებულებითა ვიხილვარ და წარიგრაგნოს ცაი, ვითარცა ქსელი ეტრატისაი მზე დაბნელდეს და მთვარე მან არა გამოსცეს ნათელითვისი. მაშინ ძალნი ცათანი შეძრწუნდნენ და მიემსგავსოს განცხადებულება იმოსვლისა ჩემისაი ელვასა, რომელი გამოჩნდის კიდითგან ცისაით და ჩან ვიდრე კიდედმდე მისა. ხოლო აც არ არს ჟამი ესე ვითართა მათ სასწაულთაი, რამე თუ მოსრულ ვარნებათა თავსდებად და სიკვდილისა, რაითა ვიხსნე კაცნი მძლავრებისაგან სიკვდილისა და მას აღვასრულებ წინაის წარმეტყველებასა, რომელი ტყვის ვითარმეთ, არა ხდებოდის, არცა ღაღადებდეს, არცა ესმეს უბანთა ზედა ხმა იმისი. ესაია 42:2 და კვალად სხვაი წინაის წარმეტყველი ღაღადებს. გარდა მოხდეს, ვითარცა წვიმაი საწმისსა ზედა, ფსალმუნი 71:6 რამე თუ მდუმრიად და სიმშვიდით მოსვლასა ჩემსა მოასწავებს. ხოლო უკვე თუ ფარავის ზედა და სხვათა მათ წარმართთა ზედა ქმნილთა მათ სასწაულთა იხსენებთ და იტყვით, თუ რად არა ესე ვითარსა ვიქ მაც, გულისხმა ყავთ, რამე თუ მაშინ ბრძოლისაგან ხილულთა მათ მტერთა ისე ჯერ იყო ხსნაიერისა იმის. და სახმარი იყვნეს ესე ვითარნი იგი სასწაულნი, ხოლო აც უხილავისა მის მძლავრისაგან მოსრულ ვარ ხსნად კაცთა და არა სახმარ არს ესე ვითართა სასწაულთა საქმე. და კვალად ესეცა გულისხმად ყავთ, ვითარ გიჩვენე უმრავლესნი სასწაულნი, რომელთა ეგე აღსრულებულნი ესე არა გრძმანან. რომელნი უკვე თუმცა არა ესრეთ უგულისხმო იყვენით, ფრიად უზეშთა ეს არიან პირველ ქმნილთასა.
რამე თუ რაიმცა ესწორებოდა სასწაული მიტევებასა ცოდვათასა და აღდგინებასა მკვდართასა და განსხმასა ეშმაკთასა და მიცემასა ნათლისასა შობითგან ბრმათა და სხვისა ყოვლისავე სენისა და ცისად გუემულებისა განკურნებასა. ესე ვითარი იყო ძალი მაშინ თქუმულთა მათ სიტყვათა უფლისათა. ხოლო თქვენ იხილეთ გულფიცხელობა იგი მათი, ვითარ ესერა ორგზის ესმა, ვითარმეთ, არა ეცეს ნათესავს ამას სასწაული, გარნა სასწაული იონა წინა ისწარმეთ ყველისაი, არცა თუ ინებეს კითხვათ, თუ რაი არ სიტყვაი ეგი, ვითარ მოგვეცეს სასწაული იონა ისი. რამე თუ ვითარცავ თქო არა თუ წადიერებითა სწავლისაითა ეძიებდეს სასწაულთა ანუ ჰკითხვიდეს რასმე, არამედ ბრალისა რაისმე პოვნად მოსწრაფე იყვნენ მის ზედა. ამისთვისცა იხილა რაი გულფიცხელობაი მათი, დაუტევნა იგინი და წარვიდა. სახ არ ებაი და მოვიდეს მოწაფენი მისნი მიერწიახ და დაავიწყდა პური მიღებად. ხოლო იესო ხრქვა მათ, იხილეთ და ეკრძალენით ცომისა მისგან ფარისეველთაისა და სადუკეველთაისა. ხოლო იგინი ზრახვიდეს გულსათვისა და იტყოდეს, ვითარმეთ, პური არა მოვიღეთ. გულისხმატყო იესო და ხრქვა მათ, რაისა ზრახავთ გულთა თქვენთა, მცირედ მორწმუნენო, რამე თუ პური არა გაქურს. არა გიცნობიეს, არცა მოიხსენეთა ხუთთა მათ პურთა და 5,000-თა იმათ, და რაოდენი გოდორი აღიღეთ. არცა 7-თა მათ პურთა და 4,000-თა იმათ, და რაოდენის პურიდი აღიღეთ. ვითარ არა გიცნობიეს, ვითარმედ არა პურისათვის გარქო თქვენ, ეკრძალენით ცომისაგან ფარისეველთაისა და სადუკეველთაისა. მაშინ გულისხმოყვეს, რამე თუ არა ხრქვა მათ კრძალვაი ცომისაგან, არამედ მოძღვრებისაგან ფარისეველთაისა და სადუკეველთაისა, 16, 5, 12. თარგმანი, ენება მოხსენებად მათ და სასწაულისა მის და ყვედრებად დავიწყებისათვის. ამისთვის მთასა მასზე და არა აყვედრა, რამე თუ ერი მრავალი იყო და თვისაგან ენება უფალსა ყვედრებად მათ და. ხოლო აქა არა ხრქვა, ეკრძალენით მოძღვრებისაგან ფარისეველთაისა, არამედ ცომისაგან ფარისეველთაისა, რაითა ამით მიზეზითა შემოიღო სიტყვა იგი ყვედრებისაი. ამისთვის სხვა იცე შესწინა სასწაული და ესრეთ ამხილა დავიწყებისათვის და უგულისხმოებისა, რამე თუ გულისრახვანი მათნი მიუთხრნა, ვითარ იგონებდეს და იტყოდეს, ვითარმეთ, პური არა მოვიღეთ. რამე თუ ჯერეთ ჩვეულებითა მით ებრაელთაითა შეპყრობილიყვნეს და რიდობა იგი ჭამათთა იაქუნდა. ამის ყოვლისათვის უკვე ესრეთ აყვედრა მათ და ვითარცა მარკოს გვაუწყებს უმეტესაცა, რამე თუ იტყვის ვითარმეთ, ხრქვა მათ, რაისა ზრახავთ გულთა თქვენთა, მცირედ მორწმუნენო, რამე თუ პური არა გაქურს. არა გიცნობიეს, არცა მოიხსენეთ, რამე თუ განფიცხებულნი გულნი გქონან. თვალ გასხენ და არა ხედავთ, ყურ გასხენ და არა გესმის, არცა გიცნობიეს, არცა მოიხსენეთ. ოდეს 5 პური განუტეხე მარკო 8, 17, 19 და შემდგომი ამისი. იხილია შერისხვა ესე პიცხელი, რომელესე სხვა საადგილსა არასა და იპოების სახარებასა შინა ესე ვითარი შერისხვაი. რაისათვის მე უკვე ყო ესრეთ. ამისთვის რაითა სრულიად ჭამათთათვის ებრაული გულის სიტყვაი მათგან აღმოფხურას. რამე თუ მაშინ ოდეს მის პირისათვის იტყოდა და ხრქვა პეტრე, გამოგვითარგმანე ჩვენი გავი ესე, მიუგო უფალმან, თქვენცა უგულისხმოვე ხართა? და არა გიცნობიეს მათე 15, 16, 17, ხოლო აწფრიადითა მხილებითა აყვედრა, რამე თუ არა თუ მარადის სიტყვა ტკბილობა იკეთილარს, არამედ ჟამსათვისა შერისხვაიცა ჯერ არს. რამე თუ ვითარცა კადნიერებასა მისცემდა მათ, ეგრეთვე ჟამსა შინა შეჰრისხნისცა, რაითა ორ კერძოვე ცხოვრებაი მათი განაგოს.
იხილეთ უკვე რაოდენი კეთილი უყო შერისხვამან მან რამე თუ მეხსეულად ვითარცა მძინარე ესრეთ განაღვიძა გონებაი მათი ვითარცა იტყვის მახარებელი ვითარმეთ მაშინ გულისხმავყვეს რამე თუ არა ჰქუა მათ კრძალვაი ცომისაგან არამედ მოძღვრებისაგან ფარისეველთაისა და სადუკეველთაისა და ებრაულისა მისგან ზმნისა და ჭამათთა ცუდად კრძალვისა განაშორნა და ურწმუნოებისა გულის სიტყვაი ყოველივე აღმოფხურა მათგან, რაითა არა ეშინოდის ნაკრულევანებისაგან, არამედ ესვიდნენ სახიერს ამასუფალსა და მომცემელსა ყოვლისა კეთილისასა. სწავლა იმ გვითარმეთ არა ჯერ არ შიში შეცვალებისათვის საქმეთა ამის ცხოვრებისათა, არამედ ესე ხოლო შეკრძალვაი, რაითა სათნოებაი შეუცვალებელად გვაქუნდეს. დააც ჩვენცა, ძმანო, ნუ ყოვლადვე სიტყვად კბილობითა ვფუფუნებთ მორჩილობასა შინა ჩვენს არწმუნებულთა ღმრთისა მიერ, არამედ ოდეს ვიხილნეთ მიდრეკილნი უწესოებისა მიმართ და სიტკბოებით ვერ განუკურნეთ, შერისხვაცა და მხილებად ნუ გვეკდიმებინი. ვითარცა მოციქული იტყვის, ამხილე შეჰრისხენ და ნუ გეშინისეც, მეორე ტიმოთეს მიმართ 4:2 ოდენ ორივე ნებისაებრ და მცნებისა ღმრთისა იქმნებოდნენ. ნუცა კვალად ჩვენ ხუცესთა და უზეშთა ესთაგან ჩვენთა ვენუკევთ ყოვლადვე სიტყვად კბილობით ლიქნასა, არამედ ოდეს შერისხვაი მოიწიოს, იგიცა მადლობით შევიწყნაროთ, რამე თუ სულთა ჩვენთა ორ კერძოივე ესე წამალი ეხმარების. ამისთვისცა ღმერთი სოფელსა ამას ესრეთ განაგებს, ოდესმე ამით ჯერითა და ოდესმე სხვითა მიწწესითა, და არცა კეთილნი ამის საწუთროისანი არიან შეუცვალებელ, არცა მწუხარებანი, არამედ ვითარცა იგი ოდესმე დღე არ და ოდესმე ღამე. ოდესმე ზაფხული და ოდესმე ზამთარი, ეგრეთვე ჩვენ შორის ოდესმე სიხარული არ და ოდესმე მწუხარებაი, ოდესმე სნებაი და ოდესმე სიმართლე. აც უკვე ნუ გვიკვირს უძლურებაი თუ და სნეულებაი შეგვემთხვიოს ვითარცა იგი ოდეს მთელ ვიყვნეთ არა გვიკვირს, ნუ მწუხარე ვართ ოდეს გველმოდის და შთავარდეთ განსაცდელთა, ვითარცა იგი არა მწუხარე ვართ შამსა სიხარულისა და განმარჯვებისასა. არამედ ორსავეც ეს სამადლობით შევიწყნარებდეთ, სიმართლისა და სნეულებისასა, სიხარულისა და მწუხარებისასა, რამე თუ ორივე ესე წესითა მით და ჩვეულებითა ბუნებითითა იქმნებიან განგებისაებრ ღმრთისა, და რად გიკვირს, კაცო, უკვე თუ შენზე და ესრეთ იქმნებიან საქმენი ესე. იხილე რამე თუ წმიდათაცაზე და ეგრეთვე აღესრულა და უკვე თუ გნებავს, გამოიძიე თითოეულისა წმიდათაგანისა ცხოვრებაი და ესრეთ ვპოვო. არა ვიტყვი უმრავლესთა მათ, რომელთა მოქალაქობაი ამის საწუთროისაი უმეტესი ჭირითა და ღვაწლითა აღასრულეს, არამედ იგინი ვთქუნეთ რომელნი საგონებელ არიან, თუ სხვათასა უმეტესი მიეცა აქავე შვებაი და განსვენებაი. ვთქვათ აბრაჰამისთვის. ისმინე დაწყებასა მებრღმრთის მსახურებისა მისისასა რა იგი ღმერთმა ამცნომას, გამოვედ ქვეყანისაგან შენისა და ნათესავისაგან შენისა და სახლისაგან მამისა შენისა და მოვედ ქვეყანასა რომელიმე გიჩვენო შენ. დაბადება 12:1-2 არა შესაძლებელი ყვა სიტყვა ესე კაცისათვის ესე ვითარისა. არამედ დაურთო ნუ გეშინის ცემა იცა, ყო შენ ნათესავად დიდადო. დაბადება 12:2 ხოლო გამორაივიდა მიერ ქვეყანით და მოვიდა, ვინაიცა უბრძანა ღმერთმან, მრავალნი ჭირნი და მწუხარებანი შეემთხვინეს სიყმილნი და მიმოსვლანი, არამედ ნუ გეშინის ცემანიცა მარადის მიეცემოდეს ღმრთისა მიერ. ოდესმე წყლულება იგი ფარაოისი და შიში ღმრთისა მიერ მისზე და მოწევნული და კვალად გამოსვლა იმისი ეგვიპტით პატივითა და სიმდიდრითა დიდითა. და შემდგომად ყოველივე ცხოვრება იმისი ამით სახითა აღესრულა, ოდესმე განსაცდელითა და ოდესმე ნუ გეშინის ცემითა. ეგრეთვე სხვათა მათ მამათ მთავართაი, ეგრეთვე წმიდათა მოციქულთაი და უფროისადღა მათი ცხოვრებაი უმრავლესი ჭირითა აღესრულებოდა და განსაცდელითა, არამედ აქ უნდა ღმრთისა მიერი ნუ გეშინის ცემაი, ვითარცა პავლე იტყვის,
კურთხეულ არს ღმერთი და მამაი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი მამაი მოწყალებათაი და ღმერთი ყოვლისა ნუგეშინისცემისაი, რომელი ნუგეშინისცემს ჩვენ ყოველთა შინაჭირთა ჩვენთა, რაითა შეუძლოთ ჩვენცა ნუგეშინისცემად ყოველთა მათ ჩირვეულთა. მეორე კორინთელთა მიმართ 1:3-4 ხოლო შენ, კაცო, რა ჟამ შეგემთხვიოს მცირე რაიმე განსაცდელი იწყი რტვინვად ვითარმცა ყოველნი ჟამნი შენი განსაცდელსა მას შინაგარ დაგეხადნეს და მრავალთა მათ კეთილთა და ნუგეშინისცემათა ღმრთისათა რომელნი მოუცემიან შენ და სიყრმით შენითგან. უმადლო იქმნი და მოვიწყე, რამე თუ ესე საქმე არს კაცთა უგუნურთა და უგულისხმოთაი, რომელთა ესე გუნებავს, რაითამცა დღითი დღეს სიხარულსა და განცხრომასა შინავიყვენით. ამისთვისცა მცირედი თუ მწუხარებაი მოიწიოს, ყოველივე დავივიწყით და შევხრაცხნით თავნი ჩვენი, ვითარმცა სამარადისო სამწუხარებასა შინავიყოფოდეთ და არა გულისხმოვყოფთ, ვითარმედ არა შესაძლებელ არს კაცისა მარადის მწუხარებასა შინაყოფად. რამე თუ ესრეთ არს ცხოვრებაი ესე საწუთრო ისაი, არცა ესე ვითარისა და იპოების საქმე, რაითამცა მარადის სიხარულსა შინა იყო და არასადამცა შეემთხვია მწუხარებაი, არცა ესე შესაძლებელ არს, რაითამცა ყოვლადვე მწუხარებასა შინა ვინ იყო და არასადამცა პოა ნუგეშინისცემაი. და უკვე თუ გნებავს გამოვიძიოთ ორივე ესე საქმე, რაითა სცნათ, ვითარმედ არცა თვინიერ მწუხარებისა ვინ დაშთების, არცა თვინიერ ნუგეშინისცემისა. გულისხმა ყავთ კაცი, ფრიად მდიდარი და დიდძალისა ნაქონებისა უფალი და სხვაი კაცი, მუშაკი მარადღე დამაშურალი, რომელი ოფლითა პირისა მისისაითა ჭამმდღევარსა მას პურსა. აც უკვე იხილეთ მდიდრისა მის და დიდებულისა ცხოვრებაი, უკვე თუ არა მწუხარებითა სავსე არს, ოდესმეს წადინ უმეტესისა დიდებისა მიმთხვევა და ვერ უძლის და მწუხარე არნ, ოდესმე მონანი მისნი იპოვნიან წინააღმდგომნებისა მისისა და უწესოებისა მოქმედ და მწუხარე არნ, ოდესმე სხვათა მიერ თანამოხასაკეთა მისთა შეემთხვის წუნობაი და შეწუხნის, ოდესმე შეასმინიან მეფისა მიმართ და შიშითა განილევის. სხვათა იმტერებინ, სხვათა იშუნ, სხვათა უხდებინ და კვალად შეემთხვის ზღვევაი, ანუ წარპარვაი, ანუ უნაყოფოებაი. ესე ყოველი და მსგავსი ამათი მწუხარებისა მომატყუებელ არს და სიხარულისა დამხსნელ. ვთქვათ უკვე მუშაკისა მისცა გლახაკისა ცხოვრებაი, აღსებული ნუგეშინისცემითა, თავისუფალ არს ყოველთა მათზე მოწერილთა მწუხარებათაგან, არა ეძიებს პატივთა და დიდებათა, რაითამცა გამარცხებისა მისთვის მწუხარე იყო, უკვე თუ ვინმე დაიწუნოს ანუ შეურაცხყოს, არა რად. შეჰრაცხის რამე თუ არა აქუნ თავითვისი უმეტეს სხვათასა, არა ეშინინ წარწმედისათვის საფასეთაისა ანუ შესმენისათვის, სიხარულით ჭამმდღევარსა მას საზრდელსათვისა, რამე თუ არა ესრეთ მოხარულ არ მდიდარი იგი, რა ჟამს იშვებ თითოფერითა სანოაგითა და სვამ ღვინოსა მას თასურსა, ვითარ გლახაკი იგი მოხარულ არს, რა ჟამს დამაშურალი დაჯდის წყაროსა ზედა გრილსა და ჭამპურსა თვისა მადლობით და სვამ სასუმელსა მას უშურველსა. ხოლო უკვე თუ თქმული ესე სახე არა კმა არს შენ და მოეთ უაღრესიცა სახე გიჩვენო, შევამსგავსოთ ურთიერთას მეფე და ერთი ვინმე პყრობილთაგანი და იხილო პყრობილი იგი მრავალგზის სიხარულსა შინა, ვითარულ მობელად იმღერინ, იცინინ და განსცხრებინ. და მეფე შეწუხებული და შეურვებული და შეპყრობილი ზრუნვათაგან და შიშთა და მოსურნეს სიკვდილისა ვიდრეღა ცხოვრებისა მის დიდებულისაი. კეთილად უკვე ვთქუ და ჭეშმარიტად ვითარმედ არა არს ცხოვრებაი ამის საწუთროისაი თვინიერ მწუხარებისა, რაოდენცა დიდებულ და სახარულევან საგონებელ იყოს, არცა კვალად იპოების თვინიერ ნუგეშინისცემისა, რაოდენცა საჭირო და ძნელოვან შერაცხილ იყოს. ხოლო რომელიგი არაერთ არს გონებაი ყოველთაი, არამედ რომელსა მეუხარის ფრიად და რომელიმე მწუხარე არს ფრიად, ესე არა ბუნებისაგან არს საქმეთაისა, არამედ გონებისაგან კაცთაისა, რამე თუ რომელიმე სულ მოკლე არს და რომელიმე სულ გრძელ.
სულ მოკლე იგი ზედა ის ზედა მწუხარე, არნდა სულ გრძელი იგი მხიარო. რამე თუ უკვე თუ გვენებოს ზედა ის ზედა სიხარული მრავალი, პოლთ მიზეზი და ყოვლისა პირველად უკვე თუ სათნოებაი შევიტკბოთ, არა იყოს შემაწუხებელ ჩვენ და ეს ასოებითა კეთილითა აღავსებს მომგებელთა მისთა და ღმრთისა საყვარელ ყოფს და კაცთა საწადელ და მარადის სიხარულსა მიანიჭებს. რამე თუ რაღაცა თუ საქმე სათნოებისაი საჭირველ არს, არამედ გონებასა მას მოქმედთა მისთა საახარებს და განუსვენებს უაღრეს სიტყვისა და არაი არს საწადელთაგან ამის საწუთრო ისათა შემსგავსებულ სიტკბოებასა მას, რომელი არს გულსა შინა მუშაკთა მათ სათნოებისათა, არაი არს უმტკიცეს და უძლიერეს გონებისა, რომელი არა დასჭილ არს ცოდვათაგან, არამედ მოხარულ არ მკეთილთა მიერ საქმეთა. და უკვე თუ გნებავს, კითხე კაცსა მოხუცებულსა, გინა თუ რომელი მიახლებულ არნ სიკვდილად მოახსენენ საშვებელნი ამის საწუთრო ისანი და სიხარულნი და განცხრომანი, ტაბლათა შვენიერთა დაგებანი, სამოსელთა ბრწყინვალეთა შემოსანი, ეტლთა ზედა ჰუნეთა ოქროაურეთთა მხედრობანი და სხვანი ყოველნივე საწუთრო ისა ამის უცნებანი. მოახსენენ ქველის საქმენიცა და სათნოებანი, რომელნისა და ექმნენ და კითხე, თუ რომელსა ზედა მოკადულ არს და მოხარულ, და იხილო იგი პირველსა მასზე და ყოველსავე უფრო ისად სირცხვილეული და მონანული, ხოლო მეორესა მასზე და მოხარული, უკვე თუ რაი აქუნესევით არის. ეგრეთვე ეზეკია, ოდეს იგი მიახლა სიკვდილად, არა მოიხსენა დიდება ითვისი და საშვებელნი მეფობისა მისისანი, არამედ სიმართლეთვისი და იტყო და მოიხსენე უფალო, ვით არ იგი ვიდოდე წინაშე შენსა ჭეშმარიტებითა და გულითა სრულითა და სათნოებაი წინაშე შენსა ვყავ. მეოთხე მეფეთა 23 იხილე პავლეცა, ოდეს ცნა მოახლება აღსასრულისათვის ისაი, რასა ზედა იქადოდა, ღვაწლი კეთილი მომიღვაწებიეს, ცრბაი აღმისრულებიეს, სარწმუნოებაი დამიმარხავს. მეორე ტიმოთეს მიმართ 4:7 რამე თუ ჭეშმარიტად ოდეს მოიწიოს შამი იგი აღსრულებისაი, ყოველივე სოფელი და საქმენი მისნი ვითარცა არარანი გამოჩნდებიან და სათნოებანი ხოლო არიან ნუგეშინისაცემელსულისა მის. რამე თუ შვებისათვის და განცხრომისა და სხვათა მათთვის საქმეთა საწუთრო ისათა სიტყვის მიცემაი თანაგვაც, ხოლო კეთილთა საქმეთათვის სასყიდელსა მოველით მოღებად. არა ხედავთა, დღეს ამას სიკვდილისასა ვით არ შეაიცრებენ და შეაშფოთებენ სულსა ცოდვანი. ხოლო მწარესა მას შამსა შინა მოვიდის ხსენებაი კეთილთა საქმეთაი და ნუგეშინის ცის შეშფოთებულსა მას სულსა, ვით არც რაი ღელვა გვემულსა ეწიის მყუდროებაი შვენიერი. უკვე თუ არა გვაქუნდენ საქმენი კეთილნი, ჰოი შიში იგი, რომელი მაშინ გვეწიოს ჩვენ. რამე თუ რაღაცა თუ აწარა ვიხსენებთ შიშსა მას მაშინ მოწევნადსა, არამედ ვიჭველად მოწევნად არს და თანაწარსვლაი არა ეგების. ამისთვის სამრავალნი ჟამსა მას ხილვათა საშინელთა ხედვენ და პირთა შესადრწუნებელთა რომელნი არაოდეს ეხილნიან, ვიდრეღა შიშისა მისგან და ზარისა შეშფოთნიან და საშინელად მიმოიხედვიდიან, რა ჟამს სული გვამსა შინა იმალვინ და განსვლად არახნებან ხორცთაგან. და ხილვასა მას მოსრულთა ანგელოზთასა ვერ თავს იდებს. რამე თუ ვიხილნით თუ კაცნი მრისხანენი და მახვილ წუდილნი, შევშინდით, ვითარ არამცა შევშინდით და შევდრწუნდით, ოდეს ვიხილნეთ ანგელოზნი, ძალითა სასტიკითა მოსრულნი ჩვენზე და რა ჟამს იგი განიყვანებოდის სული ჩვენი იძულებით ჩვენგან და გოდებდეს ფრიად, უსარგებლოდ და ცუდად, ვითარცა იგი მდიდარსა მას შეემთხვია. აც უკვე საყვარელნო, ამას ყოველსა ვიწურთიდეთ და შიში ჟამისა იმის მარადის ჩვენთანა იყავნ, რაითა არა უცნაურად გვეწიოს და ფრიად ვინანდეთ სინანულსა მას უსარგებლოსა. ხოლო მარადის თუ შიში იგი გულთა ჩვენთა იყოს, მრავალთა ბოროტთაგან გვიხსნეს ჩვენ და განმზადებულნი მივემთხვინეთ მას,
რაითა უჭირველად განვიდეთ ამიერ და განვერნეთ საუკუნეთა მათგან სატანჯველთა და კეთილთა მათ წარუვალთა ღირს ვიქმნეთ მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისაი არს დიდებაი თანამამით და სულით წმინდით ურთაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამენ.